ჩვენი ოჯახი ნამდვილ ვარსკვლავებთან ერთად დაბრუნდა. იშვიათი შემთხვევაა, როდესაც ნამდვილი ვარსკვლავი ყავს სტუმრად. დიახ, ნანი ბრეგვაძე, არ მეშინი ამ სიტყვის თქმა. ასე, ხალბატონ ნანი, თქვენ ხართ ნამდვილი ვარსკვლავი, ეკაც ვარსკვლავი, მაგრამ ნანის არ ეხება ეს. მოკლედ ეს ვარსკვლავი. ხო, ნანი ბრეგვაძე და ეკა მამალაძე ჩვენი სტუმრები და დღეს ვისაუბრეთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. დედაზე, რომელიც ალბათ ცენტრალური ფიგურაა ჩვენს ცხოვრებაში, რომელმაც ყველაზე მეტი ენერგია, შრომა ჩადო და ალბათ ჩვენი პიროვნების ფორმირებაში ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს ნათამაშები. მოკლედ დედა იქნება ჩვენი სასაუბრო თემა. ქალბატონი ნანი, ვიცით რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა დედა თქვენს, თქვენთან, აი როგორც ქალის, როგორც დედის, ის იყო ეტალონი და ძალიან მინდა რომ მოგვიყვეთ ის შესახებ. ცოტა მე უხერხულება ის მომენტი რომ მე ამდენი წლის ვარ და კიდე დედაზე ლაპარაკობ, მაგრამ ასია, არავინ არ უნდა დაივიწყოს, რამდენი წლისაც არ უნდა იყო შენი მშობლები. აუცილებლად და მამაც. აბა პატარა როლი არ აქვს ცხოვრებაში მამაჩემს. ჩემს დედაზე. არ მახსოვს არასოდეს მამაჩემიდან მაღალი ხმაით ლაპარაკი და საყდურის თქვა, სულ მე გინაც ველი, აი ეს რაჭველი იყო. გიჟდები რაჭველკაცებზე. არა. ეხლა დედაჩემი ძლიერი ქალი იყო. ხასიათით ძლიერი იყო, მაგრამ დიდი იუმორის პატრონი და ძალიან ბევრი თითქმის ყველა ჩემი მეგობრები და ჩემი გარემო ვინც მე მიცნავს ყველა მიცის დედაჩემის გამონათქვამები. ის კი არა რომ სპეციალურად იტყოდა და ასე ფიქრობდა რა ეთქვა, რა ის იყო სპონტანურად, აი უცბად რაღაცას ისეც იტყოდა რომ ძალიან ქალბატონი, აი ძლიერი რო ახსენეთ კაცსაც გულისხმობთ? კაცრსაც გულისხმობთ მაგაში? ძლიერი ქალი იყო. კი, მკაცრი იყო. ძალიან მკაცრი იყო, კი. და მამა აბალანსებდა. არა, მკაცრი იყო, რამე საშეთო თხოვლობდა წესრიგს. ხო, ნუ თავის სტანდარტი ქონდა და იმას თხოვდა. ამაში იყო, თორე იცით როგორი იყო? ოღონდ ვინმე მოსულიყო სახლში. ჩემი სახლი როგორ გითხრათ? იმ დროს არავინ არ აქცევდა ყურადღებას შენ გაგპირობები, არა გაგპირობები, კარგად ცხოვრობ, რას ნიშნავს კარგად ცხოვრობ? საჭმელი ყოველთვის ჰქონდა კარგად, მაგრამ აი ვინა მაგალითად 14 კვადრატულ ოთახში ცხოვრობდი, ზევით კოტემენცხზე, სადაც დავიბადე მამაჩემის ეზოში, ბრეგვაძეების ეზო იყო, დები და ძმები ცხოვრობდნენ და გაერთიანებული იყო 4-5 ოთახი, ესეც ესეთი ეზო იყო. და იქ მე ბავშვობა შესანიშნავი ბავშვობა მქონდა. იმიტომ რომ ლაღად და სიყვარულში ჟღერდი. არც მინდა მოყვე, აი რომელი ერთი მოვიგონო. ეს დედაჩემის დამსახურება იყო. მაგრამ აი ეკას ხშირად უთქვამს დედა თქვენზე, რომ ყოველთვის გვეუბნება, რომ არავინ არ ხართ, თქვენ ხართ ყველა ერთი, არაფრით არ გამოირჩევით არავისგან. ნუ ითხოთ ცხოვრებისგან რაღაც განსაკუთრებულს, იმიტომ რომ არახარ არავინ. ეს იყო რაღაცა მთავარი, ხო? იცით რა, აი ჩემ სახლში არ არსებობდა ახალგაზრდა და ჩემზე უფროსები 10 წლითაც, 8 წლითაც, 10 წლითაც, რომ ჩვენს ოჯახში არ მოსულიყო. ისეთი შეხვედრა ქონდა დედაჩემს, ჩემს გარშემო. ოღონ მსად მერწავს ვულ ხარ, იმიტომ რომ მის ქვეშ ახარ ვიქნები. კონტროლის ქვეშ. და უჩვენოდა რომ ყველა მოსულიყო. ველას მას პინძლდებოდა, სულ ერთია რომ მსადზე მოქვიდო, თუ გინახა მის 2 საათზე. მაგრამ ძალიან ყურადღებას აქცევდა როგორი ოჯახის შვილი ხარ, რას ნიშნავს როგორი, კარგი გაზრდა. შეიძლება არაფერსაც არ წარმოადგენდა ცხოვრებაში, მაგრამ შინაგანად იყო უკვე კარგი საქციელი. ან ფეხის დაგმა, ან ჭამა, ან მოქცევა, ამას ძალიან აგზა და ძალიან ბოდიშ ვიხდი, ეს უკვე ეს დრო უკვე დიდი ხანია გავიდა, მაგრამ
გვარს აქცევდა ყურადღებას, თვითონ იყო გაიგვარიშვილი, მაგრამ ბრეგვაძეზე კი გათხოვდა, მაგრამ ბეზნა აღმოჩნდა, რომ ბრეგვაძეები არიან აზნაურები. ბაბუაჩემი სამი წელიწადი არ ელაპარაკებოდა დედაჩემს ბრეგვაძეს და როცოდნოდა მიქელაძე. თქვენ არ გიხულობთ ახლა თქვენი შვილიშვილების მეგობრების გვარებს? ჩემი ნიკა, ჩემი ნათესავი, ჩემი ერთი შტუარი. Წულუკიძე იყვნენ მე-14 საუკუნიდან საუკეთესო ბრწყინვალე თავადები. ეს იყო დიდი ბებია ჩემი. და ნიკოლოს ეხლა ეს მოდის გამიშარჩი. და დედაჩემი რომ მოდიოდნენ ყმაწვილები, კადასარები მართლა ძა ერთი მეორეზე უკეთესები, ლამაზები, კარგი დედმამიშვილები, როგორც დედა ჩემი ამბობდა, კაი დედმამიშვილია დედა ის კაი მიჭია. რა გვარია დედა, როგორც ვიგონებდი გვარებს. ქალბატონი, თქვენ არ გაინტერესებდათ ეკას მეგობრები ვისი შვილები იყვნენ, ან მაგალითად ნანი იყოს? არა, წავიდა ეს ჩაბარდა ისტორიას, ვისი შვილია? არა, მაინც ეგ ინტერესი ყოველთვის დაჩვენა. როგორი წრეყავს, როგორ არ აქვს მნიშვნელობა წრეს. აი რა, როგორ როგორი ქცევიან, როგორ რა ვიცი? არა, მაინც ჩემ თაობაშიც რა არის? დედაჩემის მეგობრების შვილები ვიყავით. ერთი წრე ჩემი შვილები, ჩემი ამხანაგების შვილები. ესე იგი, ეს თითქოს მემკვიდრეობით გადადის, იცით? სადირიბინო ამდენი აგერა გვაქვს. კარგად როიცნობს ყველას და იცი რა წარმოადგენს. ხო, ქალბატონი, ალბათ ეხლაც არი ეგ, ეხა შენი შვილის მეგობრები მაგას ესე გამოკვეთილად არა, მაგრამ მაინც უკვირდები, ვისთან მეგობრობს, ვინ არის, რა არის ეგ. ჩულობრივია. აა, ეს უკვირდები. აბარა. ბავშვი ნიშნა, რა თქვია, შენი შვილი არ მივწი, აბა როგორ გავზარდოთ? საიდან იცის ჩემმა შვილმა, ბავშვმა როგორ უნდა მოიქცე? უკვე პატარა ბავშვს, ნიკოს, რომელიც 8 წლის არის. ნიკო ნატალიკოს შვილზეა, ხო საუბარია? არა, ნიკო არის ლევანიკოს შვილი. ლევანიკოს შვილი 8 წლის არის და გოგიკო უფრო ადრე ითხოვა ცოლი გოგიკომ და დიდი უფროსი 16 წლის არის. მე 4 შვილი, 4 ბიჭი ხო? 4 ბიჭი. ხო, ისეთი საყვარლები არიან და რა საერთოს ხედავთ? დედასა და თქვენ შორის, აი დედა, მე უკვე შვილები ყავდათ, რამე საერთოს პოულობთ ხოლმე? აბა, თქონდა რამე საერთო. პოულობ ეხლა. დედაჩემთან? იცი, პოულობ, მაგრამ თავს ვიკავე. რატო? თავს ვიკავე, იმიტომ რომ ვიცი ეს რა იყო ჩემთვის. აი ესეთი შეშით ცხოვრება, მე ზედმეტად რამე არ ვთქვა, ის რაღაც არ გა, იმა რაღაც არ გააკეთოს ისეთი, რომ დედაჩემს არ მოეწონოს და რაღაც. ეს იყო, მაგრამ აი ეს დისკომფორტი ჰქონდათ ესე. ამათ მე გამანთავისუფლე, ეს უკვე მე სხვა თაობა. ბებია. აბა, არა, ბებიას მაინტროლდა. უყურე ბებიამ დაიწყო ჩემი ჟემზე, რაც უფლება ჰქონდა. იგივე, იგივე. ეკას აქილას კაცა ნანი. ნანი. ნანები ამას თავი. მართლა. ნანები თავი. ხო. და უყურეთ, როდემდე გაგრძელდა, იცი, დედაჩემის, ჩემი ყურადღების მოქცევა და რაღაცა ჭირდა ჩემზე, არ ვიცი, მე არ ვიცი რა, რანაირი სიყვარული და პატივისცემა ჰქონდა. ოღონ ეს იცოდეთ, არასოდეს არ მეტყოდა როგორ მე არ მაქერებდა. არ გაქებდათ? არა, არ მაქერებდა, მაგრამ არ იყო ეს საჭირო. ხო, წიდა ცოტა, რა არ გაქებდა. არა, მე მგონი კაი სწორი იყო. ძალიან არ შეიძლება სულ ამას, რომ ბები არც გაქებდაო. სულ გიხსნიდა, რომ ყველა ერთნი ხართ, არავით არ გამოირჩევით. ან ვცდილობდა, რომ მოეკლა თქვენში უპირატესობის გაცხადება. არა, იცი რა. ხო, რაღაცა დოზებით სწორად აკეთებდა. ეხლა ეგ ხოც ყოველთვის რთულია, რომ აი ასე ვქნათ, რაღაცა ბევრი შეცდომები არის. შობლებს აბრას ყველას, მაგრამ მაინც სწორი ხალი იყო და სწორად, აი ჩამ, ნუ ნანისთან შეიძლება ზედმეტი მართლა. პირად ცხოვრებაში იქ წადი მოდი, რაღაცა ჩართული იყო. მე უბრალოდ ისე ადრე გავთხოვდი და დედაჩემის ძალიან დიდი დამსახურებაა, როდესაც მე ეს პირველი სიყვარული და ეს რა უკვე, ნუ ძალიან ადრე გავთხოვდი და ეხა მიკვირს რატო გამათხოვეს და ისე არანაირი წინააღმდეგობა არ გამიწიეს. და ეს იყო დედაჩემი.
ხო, ნუ ნანი ძაბუ უფრო. აი, აქ დედაჩემ უფრო მთავარი იყო ვიდრე მე შენ. ხო, მაგრამ შენ მაინც ვთქარი, რომ არ ჩაერიო პირა ცხოვრებაში და მე ვარ ძალიან კმაყოფილი, იმიტომ რომ შენ შეცდომებს, შენ თვითონ მე უნდა უპასუხო კი არა. შენ თვითონ დაესე და შენი თვითონ. ქალბატონის და ბარიერი არ კონდა და თქვენთან უკვე ბარიერი ნანი იყო. ხო, მაგრამ რამაში შერბილები. შერბილები. ა ბარსკლავი ხართ. დედა მოესწრო ამას ყველაფერს. მე რას ამბობდა? არა, იცით რა არის? ისინი ამაყობდა ხო იყო, როგორ არა. დედა. შუაში ორი რიგი, ორი ადგილი, ორი რიგი. ესე იგი დედა ჩემი და ქეთო დედა. ქეთო მიკაზე, ირინე და მიში კოზარების დედა. ერთად დადიოდნენ სულ, იმიტომ რომ ექვსი იყვნენ, შვიდი იყო, მეშვიდე ბიჭი იყო და ექვსი დები იყო. ანუ წარმოგიდგენია და ყველა მღეროდა და მახსოვს ბებია შენი. ბებია ჩემი. დედა ჩემი გიჟდებოდა ბებია შენზე. და ბებია ჩემი და მაღალ ქუსლებზე დედა ასე პატისრვაქ ესეთი ფეხსაცმელები მინდა. ორივესნაირი სიმაღლის იყვნენ სხვადასხვა. ძალიან კომპაქტური, პროპორციული და ძალიან ლამაზი ქალები იყვნენ. და ძალიან სკალური იყო ამის ბებია. ესე ბებია ჩემი კი ძა. ხდებოდი რომ ძალიან უყვარდა. არა დედაჩემი როგორ არ გრძნობდა. მაშინ მე უკვე ბავშვობიდანვე მე რაღაცნაირად გამორჩეულად ვიყავი, მაგრამ მე ახლა ვამბობ ამას, რომ წარმოდგენა არ მქონდა. ისე რა, კიდევაც რომ მივიღებ, თქვათ, ჯერ დამაჯილდოვეს რომელი ერთი პრიზით. ისე გამგიჟდი, ვიფიქე შეეშალათ ალბათ. რომელი დამსახურებული არ ვიცი, მე მომღერალი. მე ფელათაბობს ხო? მე სახალხო, ამაზე სულ გამგიჟდა. საბჭოთა კავშირზე მე გქონდა რომ მე არა ვარ. და სხვა არის, სხვა ნანი ბრეგვაძე, იმიტომ რომ გადადგა ჭკუაზე მთელი საბჭოთა კავშირი. იმდენი წერილები მაშინ სად იყო ტელეფონის ხაზები ძალიან რატკი ითვისებოდა თან ჩაერთებოდი ხოლმე ერთმანეთთან უკვე დიდი საპოსტო ისინი ჰქონდა მოიშეთი დეპეშები უნდა ვთქვა ხო დეპეშა იყო მაშინ ამ დროს სტრაფად მოდიოდა საპოსტო ხო წარმოიდგენთ როგორ ხარ და ვიღაცები რომ რეკავდნენ მე ვთქვი რატო თქვენ რატო რა როგორ გიჟაცოლე საქართველოში არის არ საესტრადო ხელოვნებაში ჩემი დროის მე პირველმა მომწეს დღემდე მართალი გითხრათ გაკვირებული ვარ რატო მომწეს მე პირველი და როდესაც ყავდათ კაბზონი ეჯიტა პიეხა ბუგაჩოვა მე იყო უფრო ჩვენზე ჩემზე 12 წლით უმცროსია და როტარო მაგრამ აი ნახალბატონი აი კარგი ეხლა ქალბატონია თქვენ უფრო მაგარი იყავით ნებისმიერ შემთხვევაში არა იყო პერიოდი რომ მის საერთოდ აღარ ვჩანდი და არა და ამას აი ჩემი ხასიათია ეს ძალიან დიდი მადლობელი ვარ ღმერთის ალბათ ყველაფერს წნარად ვიღებდი კარგსაც და ცუცსაც ანუ ეიფორიაში არ გაგდებთ არაფერს არ მაგარითვისებია რომ ვაი მე პირიქით იცი ისეთი კმაყოფილი ვიყავი რაღაც ალბათ ცოტა არ ვიყავი კარგად კმაყოფილი იგრევოდი და არა თუ გირაბე ჯილდო იყო ძალიან იყო და სახში ყოფნა ამერაჯობდა ჩემ მეგობრებთან ყოფნა ჩემი დეიდაშვილებთან და კაგდურს ვატარებდი და შევსებული ვიყავი და როგორც კი მოდიოდა ისე ქვია გასროლების დრო ძალიან განცდებში ვიყავი იმიტომ კი არა რომ მე არ მაინტერესებდა სხვაგან მენახა რაღაცა ცხოვრება და ქალაქები და სოფლიო მოვიარე ხო სულტიროდი იმიტომ რომ მარტო ვიყავი მაგრამ როდესაც ორერაში დავიწყე მოღვაწეობა ბუბა მაშინ უკვე კინოში დაიწყო გადაღება ბუბამ და ისე მიხაროდა რომ ირა მისი მეუღლე არაჩვეულებრივი მინდა ყველას უთხრათ რომ თუ ბუბა რამეს წარმოადგენდა თავისი საკვები ნიჭიერი და ვერაფერი ეს ირას დამსახურება ანუ უჭკიანესი ადამიანი იყო თავისუფლებას აძლევდა ძალიან გახსნილი იყო და ყველაფერს უყვებოდა ისე დააყენა საქმე რომ ვინმე რომ მოეწონებოდა ნუ იმწუთოს ირამ ეტყოდა რომ მეტყვისო რომ ის რუსულელოვანი იყო აი ესე რა მე იო ჟალკა მეცოდე
უსათოთ რაღაცა აქვს. ვეცა, მაგრამ ამაში და ერთად ისე აკეთებდა, რომ ბუბა იცოდა, როდიდან როდემდე იყვნენ ეს ბუბა. როდემდე ეცოდებოდა. ხო, როდემდე ეცოდებოდა. აი ესე დიდი ეცოდებოდა. ხო და მე რატო ეცოდებოდა ეგეშინოს განმალობაში? შიგდაში გამოჩნდა ბუბა ჩვენთან გასტროლებზე, მანამდე სულ გადაღებებზე იყო. და ვიყავით მე და ირა. ხუთი წლის განმავლობაში მე არ მახსოვს რამე შეშლოდა ამ ადამიანს. ისეთი პატივისცემით ვიყავით ორივე ერთად და ამან შემივსო ჩემი ყოფა ორერაში. 15 წელი ვიყავით. მე თავისთავად გათავდა ეს დრო და მე მედეია გონგლეშვილი. აი ჩვენი გასტროლები იყო საშინელი საბჭოთა კავშირის პირობებში, ვერც წარმოიდგენთ უკაცრავად და აბასანა და რაღაცა საჭირო ისინი იყვნენ, იყო მაგალითად სასტუმროში ძალიან შორს. ერთი და შორს. ერთი და შორს. რაღაცა ჯარი ხაზარმული ის იყო. კარი, ძალიან. პირობები იყო ცუდი, თვითმინავი, ისა რა ქვია, მატარებელი დღემდე ვერ შევეჩვი მატარებას. ისეთი საზღარი ისინი მაქ მოგონებები სიბინძურის და ის. როგორც კი მომანიჭეს ეს სახელმია საბჭოთა, აი მაშინ დაიწყო ჩემი გაფორჩქნა, ასე ვთქვათ, რასაც მინდა იმას თხოვობდი, მაგრამ შეძელით ამის გაკეთება თამამ რაც მინდა არა ძალაუნებურად ხდებოდა ძალაუნებურად. ხო, აი მაგალითად საშინელ ნომრებში ცხოვრობდით სხვა დროს? არა, მე პეტერბურგში ხა ეხლა ლენინგრადში პეტერბურგში ისე პატვის მცემდნენ, რომ ევროპეის ეხაც ისე ძალიან კარგი გასაღებს მაძლევდნენ ყველა ნომრების არჩევით. აირჩიეთ რომელიც გინდათ. მაგრამ შენ ფიქრობ, რომ ეს საბჭოთა კავშირის დამსახურება იყო, რომ ის ხდა? მე მგონი ძალიან უყვარდა. ჩემი აზრით ნანის დამსახურება. არა, ეგერთია. ეგერთია, მაგრამ ტიტული ხო იცი მასში როგორ იყო? არ ისე არამიმდევრულად არ ყვები. ვინ დგას თქვენს უკან, რა ეს ნანი ბრეგვაძე რომ ბოლო-ბოლო შედგა? ვინ არის ყველაზე მთავარი ძალა, ვინც აი ესეთ ნანით ჩამოგაყენათ? ალბათ თქვენი ხასიათი, ოჯახი ხო მაინც? გიდა გითხრათ, ჩემი ყოფილი ქმარი. რომელიც ნუ არასოდეს არ მიგწუნია, რომ ის ეჭვიანობს, მაგრამ ისე დამადგებოდა თავზე, საათღაც გადავარდნილი მაშინ ვერდე კამჩატკაზე მომ კამჩატკაზე და იმაზე და ვიქე როგორ უყარვა რომ ვეღარცებს უჩებოდა. არა, მამოწმებდა. არა, ყველაფერი ნორმალურად. მე აი უყურეთ რა ქნა და ხო არ უნდოდა რომ მე არა ასე გასროლებზე, მაგრამ მეუბნებოდა გოგო ესეც და შენ სოლო კონცერტი უნდა გააკეთოს, სოლო უნდა იმღერო, მარტო უნდა გამღერო. ფიქრობდი არ მიშოს და მარტო როგორ უნდა ვიყო და აი ესე მოხდა, თვითონ წავიდა ჩემგან, იმიტომ რომ ერთ-ერთმა ადამიანმა მამასინათ მითხრა, მე ვიცნობდი მამალოცო და ესე მითხრა, დღემდე მიყვარსო, მაგრამ მე გავანთავისუფლე ჩემგან, რომ თავისუფლება ძალიან შემოჭილი ვიყავი. ძალიან ღირსეული საქციელიც არის. და ბევრი რაღაცის გაკეთება უნდოდა, ეტყობა ბიზნესი უნდოდა გაკეთება, რომ ისეც ბურანში იყო, არაფერი არ ესმოდა. არა უნდოდა და მე მეშინოდა ამისი და რომ მეტყოდა რომ ეს მე მჭირდება და ვიღაცასთან უნდა მისულა, ჩემთვის ეს იყო სიკვდილი. აი ვერც წარმოედგა რომ მე უნდა შევსულიყავი და ქმარზე მეთქვა რომ იქნება რაღაც, აი ამან მომკლა ამის გამათავისუფლება. არა და გამოვიდოდა უეჭველი. ვიგვიცენი თავი რო იცოდი თქვენ. კალბატონი, მადლობა ამ გულწრფელობისთვის. კი, მე არ ვიცი დამალვა. ხო ვიცი. კალბატონი ნანი. უი, გია. ძალიან მაინტერესებს, ეხლა გიყურებთ, არაჩვეულებრივად გამოიყურებით. აი, იცით რა, წარმოდგენ არა, მაგ დიდი მადლობელი ვარ, რომ ასე მეუბნები, არაფერი არ ვიცი. არ იცით, ხო? მაგრამ ალბათ უვლი მაინც. დაგვიჯერეთ, ჩვენ დაგვიჯერეთ, იმიტომ რომ ისე კარგად გამოიყურებით პირველად ჩემს ცხოვრებაში არ მინდება ქალბატონს ვკითხო ასაკი.
აი არ სუ ვიცი არა და უნდა და მაგითო კითხულობს არა არ თქვა თუ არ ვერ მაგას ვერ უნდა ბედავდეთ არა ეხლა რა დროს დაბალო არა ის და უბალო არ ვიცი პირიქით უნდა თქვა პირიქით ეხლა უნდა თქვა ასაკი მე 80 წლის გავხდი იყი რას ტყუი იმდეს ტყუოდი რომ დაბავი მაგრამ ხო და რაღაც პერი და რამდენი გავიდა იმის სფერე ქალბატონი აი 6 აღარ წელი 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 იქო შევდიოდი საგრიმეროში 7-ის გავხდები იცით რა 7-ის ხო გავხდები ივნისში ივნისში რომ ვამბობ ამ რიცხვს არ ჯერა არ თვითონ ზარავს წელი უფრო გული მისკდება რა ვერც ხვდები მე მგონია ერთ-ერთი საიდუმლო ისაა რომ აქ ციფრებს თქვენ არასოდეს ყურადღებას არ აქცევთ რა რა კარგად ხო კარგად ხართ უნდა თქვა კარგად ვარ მაგრამ ნახეთ ერთი რამე მაგრამ ეგ დიალოგს უკარგათ ვარო მაგრამ ჰა ბუნებრივია თუ აი უვლით თავს აი ნიღბები არა უვლის ახლა როგორც ყველა კარგი კადრები არავინ მართკას რომ ჩემს ხოვნებაში ასე გამე ვიყედი ნემსები რაღაცები გალურჯებული სახეც ეხაც მაგრამ ხოთაში მასკა მაგრამ ეს მთლიანობაში ამას ხო ვერ გავაკეთებ ეს არის მარტო არა ქალბატონი არის მაგ თავარი არის თქვენი შინაგანი ძალა და სულიერება ეგ დარაჩენ რამდენი წის ვარ ვერ ხვდები თუმცა ბევრი რაღაცები მაწუხებს თავარი მაწუხებს მე ნამდვილად გეტყვით რომ ეს რა ქვია ხერხემალი რომელიც ყოველთვის ვიყავი და გამართული ისეთი ვიხრები და ისე კარგად გზნობ თავს ამ მოხრილ გებრიელად გზნობ თავს მაგრამ იძულებული ვარ რომ გამოვდივარ მე კონტროლის ქვეშ ყავს ჩემი თავი და თუ მე ამათ კონტროლს კონტროლის ქვეშ ხანდახარ ნატალი გავერე რატო მე მაინც ისა ჯერ რაღაც ვეწინააღმდეგები არა ეს დამჯერი ბავშვი მე ისა ვარ ესაც ბავშვი ხო მაგრამ დილას ხო შეგაქვს მისთვის გემრიელი რაღაცა ფაფა თუ რაღაცა უვლი ნახე არა მე როგორი ვარ ხო ეს ბავშვი იყო და დილით ხო არ რას გავხარ ხო რაც მე აი ცი დილით რა ხარ ასეთი ხარო მეუცხარი იმის ვერი რა ნუ თელი ცხოვრება მე ისე მოწესრიგებელი აღარ გატიხარ მიდევს ისე რა გეჯაგრის აუ ჩაგის და მე რო გამოდვარ თმები მაქვს და დაივარცხნა აი აი ჩემი შვილიშვილები რომ მოდიან მე ვემზადები რომ არ დავხვდე აა ფორმაში ზოთოთ და მოვემზადო. აი გია, შენ კითხავს პასუხები გაგცა, რომ თუ დაუკვირდები ბევრი რაღაცა, მაგრამ დარჩა ერთი კითხვა. თუ ჩხუბობთ ერთმანეთს. აი მე კითხვა. არა, ეს როგორ არა? ეს რო არის კითხოს მოკლე. როგორ არა, გაჩერდი. როგორ შეიძლება არ ვიკამათოთ, მაგრამ ამასთან მაგალითად ნატალიასთან თავს ვიკავებ ძალიან. აა ის საშიშია ხო? ის იმასთან გეზი აქვს. აჰა. ის თავისი ვითომ ჩვენზე დიდხანს ცხოვრობს ამ ქალაქის ველაფერი იცის და მე თუ არ გავეცი და არ შენიშნა შენსაზე დიდება ხო გავიზარდე შენიშნებში ამიტომ აქ მე შეურაცხყოფს ვერ გძრომ პირიქით ვსწავლობ მე ძალიან ჩვენს სხვა თაობას როდესაც მეუბნებიან რამეს რომ აი ნანი იქნება ესე გააკეთო ან გადა შენიშნები კარგი შენიშები და ვისგანაც ესეცა ამასაც აქ მნიშვნელობა ვასწორებ რა თქმა უნდა თელი ჩემი ცხოვრება ვასწორებ და დღესაც ამასწორებ ამას ხო кай თვალი მაგდა დამიჯერე და მე მაგრამ ბოლოს მაინც ჯერე არის პრობლემა თვალი ამიტომ ჩაცმა მაგიაჟი ჩაცმა ძალიან ხა მანამა ის ამას შეიცვამ და ასჯერ გამოვიდა ესე არა კარგი არა არა ეს არის ეკა ბატონო ეხლაც ეკითხები? ეხლა ატო დღეს რაზე გიქეობდები? ისე სხვათა შორის ეთერამდე ქალბატონმა ნანი მე მითხრა რომ შენ შენი სტილი გაგდო ყოჩა ხამას ბოლომდე მიაწექიე. იმ დღეს თმები აი ესე გქონდაო, ის არისო შენიო. დიდი მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ ძალიან ზუსტად ხედავთ ადამიანის სტილს როგორც ჩანს. ესეთი გულით გითხემტრი ისე მიყვარხარ და მომწონდა ესეთი. ნუ დააკელი კარგია. აი ოჯახიშვილი მართლა ბამი მამებიანა და ყველა ხარხაზარაძეები გადასარევები ძალიან დიდი მადლობა ვიყავი და კაი გოგო ხარ ძალიან და ამიტომ უნდა გითხრა
დიდი მადლობა. გიასტილზე შემდეგ გადაცემაში გიქრავ. მაგრამ შენი სტილი არ არის. მე ესე ვიგრძენი და რო გითხრა, არ უნდა გეტყვი. პირიქით, მე წინაკენ ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ძალიან სწორად სტილის შეგრძნება, რაც იშვიათად. ეკას კონცერტზე მინდა ვკითხოთ, რო გაგვიქცა. კონცერტი გაქვს აპრილში. და გვითხარი, მოდი მაყურებელს უთხარი. არ ვიცი, ჯერ ვერაფერს ვერ გეტყვი. ანუ აპრილში გველოდება ეკას კონცერტი. ხო. ეს მე რომ მოახლოვდება, მე ალბათ. ღელავ. რა თქმა უნდა, ფიქრობ. მე შენ მეკითხეთ, მე უკვე მღელა. ეს უმეღლა, შენ ვერ ასე. მოთხე დამანებეთ, აი რა გინდა. მე ძალიან არ ჩანს ჩემი ემოციებს ვერ ვამჟღავნებ ხოლმე, შიგნით ვაკ რაღაცეები, მაგრამ უფრო სიმშვიდე. ყოველთვის ნატალია გამიკვირდა, ხო, რომ უკვირდები კი არა, აი გვერდიდან რო უყურებ, რომ რა რათვისება მოგწოთ ეკასე და თურმე ბევრჯერ ამას ამბობს, რომ სიმშვიდე. Да, армгела, როგორ არმღელა, ხა პასუხობა ყველას გვაქვს ნორმალურს და ამხელა რა, ხო, უბრალოდ, ну, გამოხატული მიჩქე, რა კარგია, მე და ეკა ვართ, ხა მარტო, ხო? რა კარგია, რომ წნარად ცხოვრობ და არა ვარ დაძები და დედა და შვილს მე ბევრი გამიგია. რო ვერ თანხდებიან რაღაცა. ჩვენი პრობლემაც არ არის პრობლემა, მაგრამ ასეთი დანახული შორიდან თუ როგორ ერთ პროფესიაში როდესაც ხარ ძალიან რთულ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ, ძალიან თბილი, კარგი საუბარი გამოგვიდა, დრო ამოიწურა საფხარო. ძალიან საინტერესოა. ძალიან კაი იყო, ძალიან. უღრმესი. გევშინდობები დღესა და ხვალ შეხვდებით კლავერტმანეს, დიდი მადლობა.